Ой, მანქანას დაუწევთ რა. დავაიცე, немножко назад, чтоб он зашел, машина зашел и мы встретили. იქ არის. აა, ჯერ, ჯერ. რა გაჭა? 1 2 8 5. ცოტა იქ Тебе Грузия, мужчина нет, ни один не ბატონო პრეზიდენტო, 2003 წლიდან ჩვენ გვეყიდა. ის კარტები დიდი შობის კარტები მერე გზაში გაჩერება. ხომალი ყოფილი. მე მოგესალმებით დღეს. Давай, я еще Давайте, давайте. ჯალი, ახლა ჯალი. მე გილოცავ, რომ შენ ისევ გახდე ჩვენი პრეზიდენტი. ომი. დღეს შემოვიარე ბევრი სოფელი აქ მეგობრებო და ჩემი მიზანი არის ერთი, რომ მადლობა გადაგიხადოთ ყველა ამ წლებისთვის, როცა ვიდექით ერთად. ჩემთვის არ ყოფილა უფრო დიდი პრივილეგია, უფრო დიდი პატივი, უფრო დიდი სიამაყე, ვიდრე ყოფილიყავი თქვენ მსახური, თქვენ შორის, თქვენთან ერთად და თქვენთან ერთად გვეჩენებია საქართველო. Я хочу вас всех поблагодарить за эти годы. И я хотел бы вас тоже и предупредить, и призвать, чтобы мы участвовали активно в выборах. მინდა დიდი მადლობა გითხრათ, რომ დღეს ვერ არ შეშინდით, მე ვიცი რომ ვიღაცებმა რაღაცებს ლაპარაკეს, არ მიაქციოთ არანაირი ყურადღება, არანაირი ძალა მაგათ არ აქვს. ძალა არის ჩვენს ერთობაში. ძალა არის ჩვენს განვითარებაში. ძალა არის ჩვენს სიყვარულში და ჩვენ ერთად დგომაში. Я совершенно уверен, что кто бы что ни говорил, никто не сможет нас повернуть обратно. Никто не вернет взяточников, не сможет вернуть взяточничество полицию, никто не сможет вернуть взяточничество налоговую службу, никто не сможет вернуть взяточничество гамгеоба, никто не сможет опять у вас отнимать и земли, и вообще то, что вами нажито. Потому что здесь живут люди, которые своим трудом содержат свои семьи, своим трудом заботятся про своих детей. Никому не надо отдать это будущее. Это ваше право. Это ваши выборы. Это ваши голоса и это ваше будущее. Так что все, что мы за эти годы построили, мы должны сохранить и приумножить. Все не только не заканчивается 27 октября или последний год. Все только начинается. Я думаю, что очень много хорошего еще начнется, и мы сделаем вместе. ასე რომ მე არაერთხელ ყოფილვარ თქვენ სოფელში, თქვენ გახსოვთ, მე მახსოვს. ძალიან მაგარი ხალხი ცხოვრობს აქ. მე არც საარჩევნო მიტინგებს ვატარებ, დღეს მოვიარე ძალიან ბევრი სოფელი და ადრე რო ვიძახოდი რომ ავტობუსებით აყავდათ ხალხი, ახლა თქვენ რო ხო ავტობუსებით რომ მოგვარიხართ, აგერ ხართ. და ყველა სოფელში ასე იკრიბება ხალხი სპონტანურად, ჩქარა ერთად ყოველგვარი ზედმეტი გაფრთხილებების გარეშე. და დღეს რამდენიმე ძალიან ბევრ ადგილზე ვიყავით ასე და ასე უნდა გავაგრძელოთ. ჩვენ უკვე ვართ ერთი ხალხი. ვერავინ ვეღარ გაგვყავს ჩვენ. ქართველად და აზერბაიჯანელად, მუსლიმად და ქრისტიანად. ყველა თანასწორია. ყველა ერთნაირია, ყველა ერთად არის, ყველა ვერ ვეღარაფერი. მე ვიცი აქ როგორ იყო. ძალიან კარგად ვიცი, რომ უამრავი მთავრობა გამოიცვალეთ. და მთავრობა ლამის ღიად მთავრობები იყო, რომელიც ლამის ღიად ქედახოდნენ ქართლებს. და ამას და იმას. და მე ჩემ დროს ვერავინ ვერც ერთ აზერბაიჯანელს საქართველოში ვეღარ უწოდა თათარი და ეს ვეღარასდროს ვეღარ დამუგება საქართველოში. იმიტომ რომ თქვენ ხართ ჩვენი სისხლი და ხორცი. თქვენ ხართ ამ მიწის კანონიერი და სრულიად სრულფასოვანი, განსაკუთრებული მკვიდრები. თქვენ ხართ ის ხალხი, ვისთანაც ერთად შენდება საქართველო და ვის გარეშე ვერ აშენდება საქართველო. ეს არის საქართველოს აზერბაიჯანელების განსაკუთრებულობა. ამიტომ ამისთვის მინდა დიდი მადლობა გითხრათ. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ. დიდი მადლობა იმისთვის, რომ არ შეგეშინდათ. დიდი მადლობა იმისათვის, რომ მომავალშიც დავდგებით ერთად და დიდი მადლობა იმისათვის, რომ ბევრჯერ გავიმარჯვებთ კიდევ. ამას თქვენ იცით. მე მინდა დაელაპარაკო თქვენ ნაცნებებს, ახლობლებს, მეგობრებს და ყველაფერი გაგიქნება ძალიან მაგრა. თხოვნა მაქვს ბატონო მინდა რომ Call me, call me. Yani biri demək ki, bir sual ver. Siz görürsən. Güzel, güzel. Deyərdən eləmirlər. Mən heç olmasa yazılı verdim. Dedim ki, sual verən olmur. Sual verən. Να, Aferin verəm, əsas tapdığım işini yerim. Bəs deyirsə, da.